ვინ მიხვდა ნაჯუგარე? რომელი სიმღერა არის? როგორ არის? უფრო მეტი უთხარი ხალხს, რომ გამოიცნონ. მეტი არც იმ სიმღერაში. არ პატარაზე წაიმღერე ცოტა, ხო, როგორ გესმის, აი მე მოგიკლდე. აი ვითომ უნდა მიმახვედრო რა სიმღერაა, როგორ უნდა მიმახვედრო? გთხოვ. და თუ გინდა მერე არ დავდებ ამას. აბა რატო ვაკეთებ? არ ჩემთვის ფულის, როგორ არის? შენთვის გაქვს. მითხარი გთხოვ. ნაჭუგარე თუ რაღაც. ნაჭუგარე! ხო რატო არ გინდა? რა? რო ვიცოკოთ ერთად და რო გადავიღო. ეს ამ ჩატება რა არის? ნანო, აბა რაღაცებს სისვლებებს რო აკეთებენ ეს დიდი კაცები. რას აკეთებენ, როგორ? არ ვიცი, ვე, არ ვიცი. თვითონაც არ იცი რას აკეთებენ. მაგრამ შენ როგორ ხედავ ამას? ხო, ასეთ რაღაცეებს აკეთებენ რაღაც. ქალები? ქალები ცოტა უფრო დახვეწილად თვითონ რა ეს სისულელეა. ტრენდი რას ნიშნავს ჯერ? ანუ ეს მოქმედებები და ეს ცეკვა და სიმღერა არის ტრენდში რა. ანუ რა არის ტრენდი რა არის? ტრენდი არის რაც მოდაშია, აი თუ ხარ ტიქტოკერი, თუ ხარ სოციალური ქსელის აქტიური მომხმარებელი, უნდა აყვე ამ ტრენდებს რა. არა, საჩემ აი ვისაც უნდა აყვე. კაი და ის ტრენდული სიმღერა რო სქროლავ ხოლმე, რო გესმის, როგორ გესმის? საჭიროა როგორ? აი ხო. აბა ვინ მიხვდა?.